რაჩეხება ნეორეალიზმს ჩვენ ვიცხებთ საუბარს ნეორეალიზმის გარშემო, ნეორეალიზმის გარშემო და მე ძირითადად ჩვენ დღეს ძირითადად ორიენტირებული ვიქნებით ერთი კონკრეტული ავტორის, კერძოდ კენეთ ნიუ ვოლცის კონტრიბუციაზე პოლიტიკურ რეალიზმში და პრინციპში ეს თქო ეს აბსოლუტურად გასაგებიც არის არჩევანი, იმიტომ რომ სწორედ ვოლცი არის ეს ფუძემდებელი და ერთ-ერთი ყველაზე თვალსაჩინო წარმომადგენელი ამ ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი სკოლის. მანამ სანამ გადავიდოდეთ უშუალოდ ამ ნეორეალიზმის ძირითადი თემების განხილვაზე, მე მინდა თქვენი ყურადღება გავამახვილო სამ მნიშვნელოვან პუბლიკაციაზე, რომელიც ვოლც აქვს. პირველი წიგნი ეს არის 1959 წელს გამოცემული ადამიანის სახელმწიფო და ომი თეორიული ანალიზი. ეს წიგნი ქართულადაც არსებობს და პრინციპში შეიძლება ითქვას, რომ მწირი ქართულენოვანი ბიბლიოთეკის პირობებში ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი კონტრიბუცია ამ სფეროში, იმიტომ რომ ეს წიგნი თამამად შეიძლება ჩაითვალოს როგორც საერთაშორისო ურთიერთობების ერთ-ერთ კლასიკურ ნაწარმოებად, ასევე პოლიტიკური ფილოსოფიის საკმაოდ მნიშვნელოვან ტექსტად და სწორედ აი ამ წიგნში ახდენს ვოლცი კვლევის დონეების, ეგრეთ წოდებული საერთაშორისო კონფლიქტის სამი განსხვავებული ხედვის გამოყოფას: ადამიანის სახელმწიფო და ომი და ჩემი, ასე ვთქვათ, არათუ თხოვნა, არამედ შეიძლება ითქვას, რომ მოთხოვნაც კი იქნება, რომ ეს წიგნი აუცილებლად წაიკითხოთ, მით უმეტეს რომ ეს წიგნი ჩვენ ქართულ ენაზე გვაქვს. ეს წიგნი პრინციპში იყო ვოლცის სადოქტორო დისერტაცია, ანუ იგი მუშაობდა ამ საკითხზე და შემდეგ მან მის დისერტაციას წიგნის სახე მისცა. რაჭირდება მეორე წიგნს, საგარეო პოლიტიკა და დემოკრატიული პოლიტიკა, ამერიკული და ბრიტანული გამოცდილება. ეს წიგნი სხვათაშორის არის ნაკლებად ცნობილი პრინციპში, იმიტომ რომ რეალურად, როდესაც საუბარი არის თქო ვოლცის შემოქმედებაზე, ძირითადად მისი პირველი და ასე ვთქვათ მესამე ბოლო წიგნი არის ამ შემთხვევაში ბოლო წიგნი, იმიტომ რომ უნებრივია მას აქვს კიდევ ერთი საინტერესო ნაშრომი, თუმცა ნაკლებად გავლენიანი, ვიდრე ვთქვათ ეს სამი. მაგრამ მეორე წიგნი, საგარეო foreign policy and democratic politics, ეს არის წიგნი, რომელიც არის ძალიან საინტერესო, განსაკუთრებით ვოლცის ეს ვთქვათ საქმიანობის ჭრილში. აღნიშნული წიგნში ვოლცი შეისწავლის სახელმწიფოს პოლიტიკური სისტემის თავისებურების გავლენას საგარეო პოლიტიკაზე. ანუ ერთგვარად, ეს ვთქვათ, ორიგინალური დამოკიდებულება არის განსაკუთრებით ვოლცისთვის, იმიტომ რომ როგორც ჩვენთვის ცნობილია, ვოლცი არის სტრუქტურალისტი, ის არის საერთაშორისო სისტემის ანალიზი, საერთაშორისო სისტემის დონეზე ფოკუსირებული და გარკვეულწილად, ესე ვთქვათ, მისი გადაწყვეტილება როა სახელმწიფოს დონეზე, ანუ საგარეო პოლიტიკა სახელმწიფოს დონეზე შეისწავლოს საგარეო ურთიერთობები ცალკეული სახელმწიფოების და ამერიკის და ნებრივი ამ შემთხვევაში ამერიკის და დიდი ბრიტანეთის მაგალითზე არის საკმაოდ საინტერესო გადაწყვეტილება და თუმცა საინტერესოა ისიც, რომ მიუხედავად იმისა, რომ ის თქვა ცდილობს რაღაცნაირად მეორე ანალიზის მეორე დონეზე გააკეთოს ფოკუსირება, საბოლოო ჯამში ის მაინც მიდის დასკვნამდე, რომ რეალურად, როდესაც საქმე ეხება საგარეო პოლიტიკას, საერთაშორისო ურთიერთობებს, სახელმწიფოს პოლიტიკური სისტემის თავისებურებები არის ნაკლებად რელევანტური. და მესამე, ასე ვთქვათ, ყველაზე მნიშვნელოვანი წიგნი, შეიძლება ეს წიგნი თამამად შეიძლება ჩაითვალოს არა მხოლოდ ვოლცის შემოქმედების ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან წიგნად, არამედ ზოგადად თანამედროვე საერთაშორისო ურთიერთობების თეორიებში ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან წიგნად, სადაც ვოლცი აყალიბებს აი მის ზოგად დამოკიდებულებას საერთაშორისო პოლიტიკისადმი და თეორიულ დამოკიდებულებას და ამ წიგნში იკვეთება ნეორეალიზმის ძირითადი ნიშნები. ეს წიგნი გამოიცა 1959 წელს, მას შემდეგ რაც ვოლცმა დაიწყო 1959 წელს მის წიგნში განვითარება არგუმენტის, რომ საერთაშორისო სისტემა არის მნიშვნელოვანი ამხსნელობითი წყვილი საერთაშორისო კონფლიქტებისა, უნებრივია პირველ წიგნში ადამიანის სახელმწიფო და ომი ის ამ არგუმენტს გვთავაზობს, თუმცა ის არ გვთავაზობს ამ არგუმენტს ისეთივე, ვთქვათ, სისრულით, თუ ისეთივე სისრულით, როგორც ამას ის აკეთებს საერთაშორისო პოლიტიკის თეორიაში, თუმცა საინტერესოა ის, რომ ამ არგუმენტის სრულფასოვნად განვითარებისთვის ვოლც დაჭირდა დაახლოებით ზუსტად 20 წელიწადი, იმიტომ რომ სწორედ 20 წელი არის განსხვავება, 20 წელი არის ის პერიოდი, რა პერიოდიც მან მოანდომა
ამ არგუმენტის საბოლოო განვითარებას და მისთვის აი რაღაცა საერთაშორისო პოლიტიკის თეორიის სახე რომ მიეცა აი ამ პერიოდს მან მოანდომა 20 წელიწადი. სხვა შემთხვევაში ვოლცი არის საინტერესო პიროვნება, საინტერესო ფიგურა, იმ თვალსაზრისითაც რომ ის რეალურად მას არ აქვს ძალიან ბევრი პუბლიკაცია ამ 4 წიგნის გარდა. Მას აქვს კიდევ ერთი წიგნი, ამ სამი წიგნის გარდა მას აქვს კიდევ ერთი წიგნი, ეს არის დებატები სკოტ საგანთან, რომელიც გამოქვეყნდა 1980-იანი წლების ბოლოს და ამ წიგნში ვოლცის პოზიცია მდგომარეობს არგუმენტში, რომ საერთაშორისო პოლიტიკის სტაბილურობას ვირთული არაფერი მნიშვნელოვან წილად უზრუნველყოფს საერთაშორისო პოლიტიკაში სტაბილურობას და გარკვეული ასეთ მშვიდობის არსებობას ვირთულ სახელმწიფოებს შორის. ამიტომ შესაბამისად წიგნის იმ ნაწილში, წიგნი ორ ნაწილად არის გაყოფილი, წიგნის ერთი ნაწილი ეკუთვნის ვოლცს, მეორე ნაწილი ეკუთვნის საგანს, ეს არის დებატები მათ შორის, განსხვავებული პოზიციებიდან აანალიზებენ ისინი ვირთული მშვიდობის თემატიკას საერთაშორისო პოლიტიკაში და ვოლცის თეორიას, რომელსაც აყალიბებს ამ წიგნში, შეიძლება ისე უწოდოთ more maybe a better, ანუ მეტი შეიძლება იყოს უკეთესი, ანუ რაც უფრო მეტი ვირთული იარაღი იქნება საერთაშორისო სისტემაში, შესაძლოა სისტემის სტაბილურობისთვის ეს უფრო უკეთესი იყოს და მას მოაქვს შემდეგ ეს არგუმენტები, რატომ და რა მექანიზმებით უზრუნველყოფს ვირთული იარაღი მშვიდობას საერთაშორისო სისტემაში. ხოლო წიგნის მეორე ნაწილი ეკუთვნის მის ესე ვთქვათ კონკურენტს საგანს, რომელიც ამტკიცებს, რომ პირიქით more maybe worse, ანუ უფრო მეტი შეიძლება იყოს უარესი. ეს წიგნი ფაქტურს ნაკლებად ცნობილი არის, თუმცა ორიგინალური წიგნი არის იმ თვალსაზრისით, რომ ამ წიგნშიც კი ვოლცი ცდილობს ვთქვათ გარკვეული თეორია განავითაროს. თითქმის ყველა მისი პუბლიკაცია, რასაც ითავსებს ძირითადად წიგნებზე გვაქვს საუბარი, არის მცდელობა ორიგინალური თეორიის განვითარების. სხვა მხრივ მას არ აქვს ბევრი პუბლიკაცია, ის არის რამდენიმე ესე ვთქვათ მნიშვნელოვანი სტატიის ავტორი ჟურნალებში, როგორიც არის International Security, ასევე International Security, ასევე და International Security Studies და ასე შემდეგ. ანუ რეალურად ვოლცი არის ეს კარგი მაგალითი თეორეტიკოსისა, რომელიც ორიენტირებული არის არა რაოდენობაზე, არამედ ხარისხზე. ამიტომ ასე ვთქვათ ეს დიდი პაუზები მის პუბლიკაციებს შორის ამ ხრივ ახსნადიც არის, ანუ ის არის ორიენტირებული, ასე ვთქვათ რაოდენობრივად ბევრი პუბლიკაცია ქონოდა პირიქით, ცდილობდა რომ ქონოდა ცოტა, მაგრამ ქონოდა ხარისხიანი და შეიძლება ითქვას, რომ მისი ასე ვთქვათ ეს მიდგომა quality not quantity, ასე ვთქვათ, თავსახად მიუთითებს, რომ ეს მიდგომა ბევრად უფრო მისაღები არის და შედეგის მომცემი არის და უმჯობესია ზოგადად მეცნიერები ორიენტირდნენ არა რაოდენობაზე პუბლიკაციების, არამედ მათ ხარისხზე. კარგით, რაც შეეხება ახლა თვითონ ან ძირითად თემებს ნეორეალიზმში, რა არის ძირითადი თემები? ანუ რა არის ის საკითხები, რაზეც ის პოლცი საუბრობს ზოგადად როგორც ნეორეალისტი? პირველი თემა ეს არის საერთაშორისო კონფლიქტის სამიხედვა და ჩვენ ამ თემაზე უკვე ქონდა საუბარი არაერთხელ. და ეს საკითხი ის თუ განსაკუთრებით სიღრმისეულად არის ფორმულირებული მის წიგნში ადამიანის სახელმწიფო და ომი თეორიული ანალიზი, თუმცა ამ თემატიკას ის მაინც ეხება მის ყველაზე გავლენიან წიგნში საერთაშორისო პოლიტიკის თეორია, როდესაც ის საუბრობს რედუქციონისტული და სისტემური თეორიების შედარებაზე და ამაზე ჩვენ გვექნება საუბარი, რაც გულისხმობთ, როდესაც საუბარი არის ამ რედუქციონისტულ და სისტემურ თეორიებზე, სისტემურ მიდგომებზე, ჰოლისტურსა და რედუქციონისტულ მიდგომებზე საერთაშორისო პოლიტიკაში. მეორე ესეთი ძირითადი თემა, რაც ეს თქვა ვოლცმა განავითარა, არის ის, რომ საერთაშორისო პოლიტიკის თეორია შესაძლებელია. თუ ვოლცამდე და თუ თქვა შევხედავთ ისეთ თეორეტიკოსებს, როგორიც იყო ჰანს მორგენთაუ, იგივე თქვათ მორტონ კაპლანი, რომელიც ბიჰევიორალისტური სკოლის ეს თქვა ცნობილ წარმომადგენლად მიიჩნეოდა, ჰანს მორგენთაუ სკეპტიკურად უყურებდა საერთაშორისო პოლიტიკის თეორიის შექმნის შესაძლებლობას, მიუხედავად იმისა, რომ სხვა შეიძლება თვითონ მორგენთაუ ავითარებდა კიდეც გარკვეულ თქვათ მეცნიერულ კატეგორიებს თუ კანონზომიერებებს საერთაშორისო პოლიტიკის შესახებ და შესაძლოა არამეცნიერული მიდგომების თუ მეთოდების გამოყენებით, მორგენთაუსაც ჰქონდა თქვათ საერთაშორისო პოლიტიკის მეცნიერული კანონზომიერებების დანახვის მცდელობა. ანუ ამ ლოგიკით ის იყო, მას ჯეროდა იმის, რომ გარკვეულწილად საერთაშორისო ურთიერთობების რაღაც გარკვეულ თეორიულ ჭრილში, მეცნიერულ ჭრილში ახსნა და დანახვა შესაძლებელია, თუმცა ის მიდგომები, რომელსაც ის ეყრდნობოდა მეთოდოლოგიურად, პრინციპში
არ ასე ვთქვათ არ უწყობდა ხელს ამ მის ამ ზოგად განწყობებს, იმიტომ რომ ის საბოლოო ჯამში ორიენტირებული იყო მაინც ტრადიციული ფილოსოფიურ მიდგომებზე და მისი წიგნი და საჩუროს ახლა აქ მაქვს ეს წიგნი Politics and Magnations The Struggle for Power and Peace ეს წიგნი არის და რჩება კლასიკურ მაგალითად ამ ტრადიციული ფილოსოფიური ჟანრის პუბლიკაციისა. მაშინ როდესაც ვოლსის წიგნი პირიქით არის ორიენტირებული, სწორედ ამ პოზიტივისტურ მანტიაში არის გამოწყობილი და მეცნიერული არგუმენტებით ვთავაზობს მის თეორიას. ვოლსის მთელი იდეა იყო, რომ საერთაშორისო პოლიტიკის თეორია შესაძლებელია და ის ძალიან კარგად საუბრობს ამ საკითხზე მისი წიგნის ერთ-ერთ თავში, სადაც ის ამბობს, რომ საერთაშორისო პოლიტიკის თეორიის შესაძლებელი ხდება მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ ჩვენ საერთაშორისო პოლიტიკას სხვა სფეროებისგან განცალკევებულ სფეროთ წარმოვიდგენთ. ანუ იმისათვის, რომ ჩვენ შევქნათ თეორია რაღაც გარკვეული სფეროს შესახებ, პირველ რიგში უნდა დაუშვათ, რომ ესეთი სფერო შესაძლოა არსებობდეს როგორც დამოუკიდებელი სფერო და ამიტომ საუბრობს იგი, რომ საერთაშორისო პოლიტიკა არის განსხვავებული სფერო საერთაშორისო ეკონომიკური ურთიერთობებისგან, ის არის განსხვავებული სფერო თქვათ შიდა პოლიტიკური სისტემაში არსებული ურთიერთობებისგან. ამიტომ პირველი რასაც ის აკეთებს თეორიის შესაქმნად არის, რომ ის ამ თქვათ საერთაშორისო პოლიტიკას როგორც დამოუკიდებელ სფეროს აყალიბებს თეორიული მიზნებისთვის. ის ამბობს, რომ უნებრივია საერთაშორისო პოლიტიკა მჭიდროდ არის გადახლართული თქვათ ეკონომიკურ საკითხებთან და საერთაშორისო ეკონომიკასთან და ამორჩეულის რაღაც ის თქვათ რეალურ ცხოვრებაში ამორჩეულის შესაძლოა განსხვავების თუ დაყოფა ეს რომ ამორის განცალკევება საკმაოდ რთულიც კი იყოს, თუმცა თეორიის შექმნის მიზნით შესაძლებელია თქვათ ამის გაკეთება. მესამე ის თქვათ ძირითადი საკითხი ვოლსის ნეორეალიზმში არის ეს დებატები ჰოლისტური და რედუქციონისტული თეორიების შესახებ. ეს არის თქვათ მისი ცნობილი დამოკიდებულება და ის პრინციპში სამ თავსაც კი უძღვნის ამ საკითხს ჰოლისტური და რედუქციონისტული თეორიების შესახებ. ჰოლისტურ რედუქციონისტულ თეორიებად ვოლსი მიიჩნევს იმ თეორიებს, რომლებიც ცდილობენ ახსნან საერთაშორისო პოლიტიკა საერთაშორისო სისტემის ელემენტების თავისებურებების შესწავლის გზით. ანუ მაგალითად ვოლსის თქვა თანახმად მარქსიზმი როგორც თეორია საერთაშორისო ურთიერთობებს არის რედუქციონისტული თეორია, იმიტომ რომ ის კაპიტალისტური სახელმწიფოების მაგალითად ომის და კონფლიქტების საკითხს საერთაშორისო პოლიტიკაში კაპიტალისტური სახელმწიფოებისათვის დამახასიათებელი თავისებურებებით ხსნის. ანუ ის უყურებს სახელმწიფოებს და სახელმწიფოების მახასიათებლებს და მხოლოდ ამის საფუძველზე აკეთებს საერთაშორისო პოლიტიკასთან დაკავშირებით გარკვეულ არგუმენტებს. იგივე ლოგიკით ვოლსისთვის ესე თქვა რედუქციონისტული თეორიის მაგალითი შეიძლება იყოს დემოკრატიული მშვიდობის თეორია, რომელიც ასევე უყურებს ცალკეული სახელმწიფოების პოლიტიკური სისტემის თავისებურებებს და ავითარებს თეორიებს ამ პოლიტიკურ თავისებურებებზე დაყრდნობით. პირიქით, განსხვავებით რედუქციონისტული თეორიებისგან და სხვათა შორის ერთ-ერთი ძირითადი კრიტიკა, თუ რატომ ვერ შეძლეს საერთაშორისო პოლიტიკის თეორეტიკოსებმა საერთაშორისო პოლიტიკის თეორიის განვითარება, ვოლსის აზრით იყო სწორედ ის, რომ ისინი მათ ვერ შეძლეს ჰოლისტურად დაენახათ საერთაშორისო ურთიერთობები, ანუ საერთაშორისო ურთიერთობების ერთი მთლიანი სურათი წარმოედგინათ და დისტანცირებულიყვნენ რედუქციონისტული მიდგომებისგან. ანუ აქ საუბარია იმაზე, რომ საერთაშორისო ურთიერთობები აიხსნათ არა მის ელემენტებზე დაკვირვების შედეგად საფუძველზე, არამედ საერთაშორისო სისტემაზე, როგორც ერთმთლიანზე დაკვირვების შედეგად. და ჰოლისტური მიდგომა თეორია, რომელსაც ის გვთავაზობს, ეს არის, როგორც თვითონ ამბობს, ეს არის ჰოლისტური სისტემური თეორია, რომელიც დისტანცირდება ელემენტების მახასიათებლებისგან რამდენიმე კუთხით. პირველი, ის არ უყურებს ელემენტების თავისებურებებს, ანუ ვოლსის თეორიისთვის არ აქვს მნიშვნელობა ელემენტების, თქვა, სახელმწიფო პოლიტიკური სისტემის თავისებურებებს. ეს ერთი. მეორე, ვოლსის თეორია ახდენს სახელმწიფოსადმი იღებს შავი ყუთის მიდგომას და ეს შავი ყუთი არის გარკვეული უნიტარული აქტორი საერთაშორისო სისტემაში, რომელიც ურთიერთქმედებს ასევე სხვა შავ ყუთებთან. ანუ რა ხდება სახელმწიფო შიგნით თეორიული მომჭირნეობის და თეორიის შექმნის მოტივაციის გამო ვოლსის ნაკლებად საინტერესოა. უნებრივია, მან იცის, რომ რეალურ საერთაშორისო პოლიტიკაში ძალიან მნიშვნელოვანია თუ რა ხდება სახელმწიფო შიგნით და მაგალითად საგარეო პოლიტიკური პროცესების
საგარეო პოლიტიკური გადაწყვეტილებების ახსნა შეუძლებელია შავი ხუთის განხსნის გარეშე, ეს მან ძალიან კარგად იცის და ამაზე ის არაერთხელ აკეთებს აქცენტს მის ამავე წიგნში, საერთაშორისო პოლიტიკის თეორიაში, ასევე ის ამაზე საუბრობს მის პირველ წიგნშიც, მეორე წიგნშიც, მაგრამ როდესაც ის ცდილობს, ესე ვთქვა, დისტანცირდეს აი ამ სახელმწიფოს დონეზე არსებული ცვლადებისგან, ის ამას აკეთებს თეორიის შექმნის მიზნით, ანუ ის თეორიული მომჭირნეობის, პასიმონიულობის თეორიული მომჭირნეობის მიზნით ის იძულებული არის გარკვეული ცვლადების თეორიაში ინკორპორირებაზე უარი თქვას. Да, сорода я ам логикит ис амбос, что хоть ай ам შემთხვევაში არის შესაძლებელი არსებობდეს საერთაშორისო პოლიტიკის თეორია. Თუ შენ მოახდენ განზოგადებას და გარკვეულწილად გამოტოვებ გარკვეული ტიპის ცვლადებს. Ис амбос, რომ თეორია არის თეორია, რომელსაც მე ვქმნი, ეს არის თეორია საერთაშორისო სისტემის შესახებ. Системы შესახებ, როგორ მუშაობს საერთაშორისო სისტემა და ამიტომ ესეთი ტიპის თეორია აუცილებლად უნდა იყოს ჰოლისტური. ის უნდა იყოს სისტემის მუშაობის პრინციპების ახსნაზე ორიენტირებული და არა ორიენტირებული იმაზე, თუ როგორ მუშაობ, როგორ ურთიერთქმედებენ სისტემის ცალკეული როგორ განაპირობებს სისტემის ცალკეული აქტორების ურთიერთქმედებას ამ აქტორების გარკვეული პოლიტიკური თუ ეკონომიკური თუ სოციალური მახასიათებლები. Ძალთა ბალანსის თეორია, ვოლცმა ჩათვალა, რომ ძალთა ბალანსის თეორია არის ერთ-ერთი, ვთქვათ, გარკვეული უნივერსალური კანონი საერთაშორისო პოლიტიკის შესახებ. Თუ საერთაშორისო პოლიტიკის შესახებ შესაძლოა არსებობდეს რაიმე თეორია, ამბობს ვოლცი, ეს არის საერთაშორისო პოლიტიკაში ძალთა ბალანსის თეორია. Ძალთა ბალანსის თეორიის არსი ბუნებრივია, გასაგებია, ეს არის სისტემური თეორია, რომელიც ამტკიცებს, რომ საერთაშორისო სისტემა მიდრეკილი არის წონასწორობის მდგომარეობისკენ და საერთაშორისო სისტემა ისევე როგორც ბუნება, ეს ხალხის ვოლცი სიტყვებია ერთ-ერთ სტატიაში, ვერ იტანს ვაკუუმს. ანუ ამ არგუმენტით საერთაშორისო პოლიტიკა, როდესაც ის არის, ვთქვათ, ის არ არის წონასწორობის მდგომარეობაში, ყოველთვის მიდრეკილია ამ წონასწორობის მდგომარეობისკენ და ეს წონასწორობის მდგომარეობა გულისხმობს, რომ საერთაშორისო სისტემაში არ არსებობს ერთი ჰეგემონი ძალა, რომელიც შეძლებს საფრთხე შეუქმნას სისტემის სხვა აქტორებს. ანუ ძალთა ბალანსის ლოგიკა, ეს არის სისტემური ლოგიკა, რომელიც აიძულებს საერთაშორისო სისტემის აქტორებს, სახელმწიფოებს დააბალანსონ ნებისმიერი სახელმწიფო, რომელიც იმდენად გაძლიერდება, რომ შეიძლება საფრთხე შეუქმნას როგორც სისტემის ცალკეულ აქტორებს, ასევე ზოგადად სისტემის სტაბილურობას და ზოგადად სისტემის არსებობას. ანუ ძალთა ბალანსის თეორიის ლოგიკით სახელმწიფოები, თქვა, წარმოვიდგინოთ მოდი პირობითად სისტემა, სადაც არის პირობითად თქვა ხუთი აქტორი და ამ ხუთი აქტორიდან თქვა ერთი იწყებს გაძლიერებას, ამ ვითარებაში ამ დანარჩენი ოთხი აქტორის, ეს თქვა, სტრატეგია ძალთა ბალანსის ლოგიკით იქნება ერთმანეთთან კავშირი, ერთმანეთთან, ასე ვთქვათ, სამხედრო ალიანსის შექმნა იმისათვის, რომ მოხდეს, ასე ვთქვათ, დაბალანსება მზარდი სახელმწიფოს ძლიერების. ამას ეს ოთხი სახელმწიფო აკეთებს იმის გამო, რომ სისტემა აიძულებს მათ ასე მოიქცნენ, ანუ მათ არ აქვს სხვა გამოსავალი, რადგან იციან, რომ თუ ისინი არ ჩაერთვებიან ამ დაბალანსების საკმაოდ ძვირადღირებულ პოლიტიკაში, და ამაზე ჩვენ სემინარზე უფრო დეტალურად გვექნება საუბარი, მაგალითად, გარდა იმისა, რომ ვთქვათ, ეს არის რაღაც სისტემური ზეწოლის შედეგი სახელმწიფოებზე, კიდევ, ანუ როგორ შეიძლება ლოგიკა, ძალთა ბალანსის ლოგიკის ახსნა, იმიტომ რომ ძალთა ბალანსის და დაბალანსების პოლიტიკაში ჩართვა არის საკმაოდ ძვირადღირებული და შესაძლოა ბევრ სახელმწიფოს არ სურდეს, მაგრამ ისინი და არის ძალიან ბევრი ეს, თქვათ, მაგალითი მსოფლიოს ისტორიაში, როდესაც სახელმწიფოებს უცდიათ კიდეც ამ დაბალანსების ძიმეთვირთი სხვა სახელმწიფოებისთვის გადაებარებინა და თვითონ თამაშ გარემდგომარეობაში დარჩენილიყვნენ. Bookpassing-ს ეძახის ამას ჯონ მერშაიმერი მის წიგნში Tragedy of Great Power Politics და ამაზე ჩვენ გვექნება უფრო დეტალურად სემინარზე საუბარი. თუმცა, ესე ვთქვათ, მთელი იდეა ამ ძალთა ბალანსის თეორიის ლოგიკის არის ის, რომ სახელმწიფოება იციან, რომ თუ ისინი დღეს არ დაიწყებენ დაბალანსებას მზარდი ძალის, მაშინ შესაძლოა ხვალ უკვე გვიანი იყოს და მათ შეექმნათ სერიოზული პრობლემები. ანუ შესაძლოა ისინი, ასე ვთქვათ, მათი სისტემიდან გაქრობაც კი მოხდეს. ესე ვთქვათ, სისტემის პოლარულობა და სისტემის სტაბილურობა არის ასევე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თემა, სადაც ოცი ამბობს, რომ ის თუ როგორ არის ძალა განაწილებული სისტემაში, ახდენს გავლენას სისტემის სტაბილურობას და ამ ხრივის ამბობს, რომ
ბიპოლარული ძალთა განაწილების პირობებში და ჩვენ ბაკალავრიატში გვექნებოდა ამაზე საუბარი, ბიპოლარული ძალთა განაწილების პირობებში სისტემა უფრო სტაბილური არის ვიდრე მულტიპოლარული ძალთა განაწილების, ან უნიპოლარული ძალთა განაწილების პირობებში. უნიპოლარული ძალთა განაწილება ყველაზე ნაკლებად ხანძლივი საერთაშორისო სისტემური კონფიგურაცია ნეორეალიზმისთვის, რადგან ნეორეალიზმი, რომელიც ეფუძნება ძალთა ბალანსის თეორიის დაშვებებს, ამტკიცებს, რომ უნიპოლარული სისტემა არის რაღაც ხანმოკლე პერიოდის მოცემულობა და სისტემა აუცილებლად დროთა განმავლობაში ტრანსფორმირდება წონასწორობის სისტემად, ეს შესაძლოა იყოს ბიპოლარული, ან შესაძლოა იყოს მულტიპოლარული. ერთ-ერთი საკვანძო თემა ნეორეალიზმში არის საერთაშორისო პოლიტიკასა და საგარეო პოლიტიკას შორის განსხვავება. ვოლცი ამბობს, რომ ის თეორია, რომელსაც ის ავითარებს, არის საერთაშორისო პოლიტიკის თეორია, ის არ არის საგარეო პოლიტიკის თეორია. ასე რომ საერთაშორისო ურთიერთობების ის თეორია, რომელსაც ის გვთავაზობს, ანუ სისტემური თეორია, რომელსაც ის გვთავაზობს, ამ თეორიას ძალუც ახსნას უკეთ ძალუც ახსნას საერთაშორისო სისტემის სისტემაში გარკვეული პროცესები, ვიდრე ცალკეული სისტემის ცალკეული აქტორების საგარეო ურთიერთობები. შესაბამისად, მთავარი საკითხი, რის ახსნასაც ოცდილობს წიგნში საერთაშორისო პოლიტიკის თეორია, არის არა, თქვა, საბჭოთა კავშირის საგარეო პოლიტიკა, ან ამერიკის საგარეო პოლიტიკა, არამედ ის, თუ რა იწვევს განგრძობითობას საერთაშორისო პოლიტიკის ოფსისეულ ლოგიკაში. რატომ არის, რომ საერთაშორისო, ეს არის ძირითად კითხვა, რაზეც ის ამ თეორიით ცდილობს პასუხის გაცემას, რატომ არის, რომ მიუხედავად იმისა, რომ საუკუნეების განმავლობაში იცვლებოდა სახელმწიფოთა პოლიტიკური სისტემის თავისებურებები, იცვლებოდა სახელმწიფოთა შორის ეკონომიკური ინტერაქციის ფორმები, იცვლებოდნენ სახელმწიფოს მართველები, რატომ არის, რომ სახელმწიფოთა შორის კონფლიქტი ომი რჩება მუდმივ მოცემულობად? ამ ის ცდილობს საერთაშორისო პოლიტიკის თეორიით ახსნას განგრძობითობა საერთაშორისო პოლიტიკის ლოგიკაში, და ეს ლოგიკა ოცისთვის არის აპრიორი ოფსისეული, ანუ ეს არის თვითგადარჩენის სისტემა, სადაც სახელმწიფოები თან არსებობენ და მთავარი საზრუნავი ნებისმიერი სახელმწიფოსთვის არის self-preservation, ანუ თვითგადარჩენა. და სახელმწიფო როგორც რაციონალური აქტორი, ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თემა ზოგადად რეალიზმში, თუმცა ვოლცის თეორიაში რაციონალიზმი სახელმწიფოს როგორც რაციონალიზმის თემას ცოტათი განსხვავებული პოზიცია უჭირავს. ზოგადად მიჩნეულია, რომ რეალისტები სახელმწიფოს როგორც რაციონალური აქტორის იდეას იზიარებენ, თუმცა შეიძლება ითქვას, რომ ამ თემისადმი ამ საკითხისადმი რეალისტებს შორის საკმაოდ დიდი განსხვავება არის, და ძირითადი განსხვავება არის კლასიკური რეალისტისა და ნეორეალისტის შორის, მაშინ როდესაც კლასიკური რეალიზმი მიიჩნევს, რომ სახელმწიფო არის რაციონალური აქტორი, და სხვათა შორის იგივე პოზიციაზე დგას სტრუქტურული რეალიზმის ერთ-ერთი მიმართულება, კერძოდ ჯონ მერშაიმერის თავდასხმითი რეალიზმი. მერშაიმერი ცალსახად ამბობს, როდესაც მისი თეორიის პრინციპებს აყალიბებს, რომ სახელმწიფოები იქცევიან როგორც რაციონალური აქტორები, ანუ ამხრივ ვთქვათ, მერშაიმერის თავდასხმითი რეალიზმი, რომელიც სტრუქტურული რეალიზმია, როგორც განსხვავებული ვთქვათ დაშვებებით, უფრო ახლოს დგას კლასიკურ რეალისტთან, მორგენთაუს რეალისტთან, ვიდრე ვოლცის სტრუქტურულ რეალისტთან. ვოლცი ამ საკითხთან დაკავშირებით ავითარებს ძალიან ორიგინალურ პოზიციას. ის ამბობს, რომ თეორია, რომელსაც მოგვქნი, არის არა სახელმწიფოების შესახებ, არამედ საერთაშორისო სისტემის შესახებ. შესაბამისად, ჩემი თეორია ინდიფერენტული არის სახელმწიფოს რაციონალურობის საკითხის სადმი, რადგან პირველი, სწორედ იმ მიზეზის გამო, რომ თეორია არ არის ფოკუსირებული სახელმწიფოს დონეზე და ის ვერ გააკეთებს, ესე ვთქვათ, ანალიზს თუ დასკვნებს იმ საკითხებთან მიმართებაშიც, რომელიც თეორიის კვლევის დონეს და მის ფოკუსს ცილდება, ეს ერთი. და მეორე, ის ასევე ამბობს, რომ საერთაშორისო სისტემა სახელმწიფოებს აიძულებს გარკვეული, ვთქვათ, ქმედებების განხორციელებისგან. სისტემური მიდგომა ცდილობს ახსნას, როგორ რეაგირებენ ცალკეული სახელმწიფოები სისტემიდან წამოსულ მესიჯებსა თუ სიგნალებზე. არის შემთხვევები, როდესაც სისტემა გარკვეულწილად სახელმწიფოს აძლევს თავისუფლად მოქმედების შესაძლებლობას, არის სიტუაციები, როდესაც სისტემა მაქსიმალურად ზღუდავს სახელმწიფოს მოქმედების თავისუფლებას. ესეთ ვითარებაში, თუ როგორ რეაგირებს სახელმწიფო, კონკრეტული სახელმწიფო პირობითად, თქვა, კონკრეტული სახელმწიფო საერთაშორისო სისტემიდან წამოსულ, თქვა, ზეწოლებზე, ბუნებრივია, დამოკიდებული არის სახელმწიფოს შიგნით არსებულ სიტუაციაზე, თუმცა ის, რომ სახელმწიფო აუცილებლად რაციონალურად უპასუხებს სისტემაში, თქვა, შექმნილ რეალიებს, ამაზე პასუხის გაცემას ამბობს ვოლცი. საერთაშორისო სისტემის თეორია ვერ შეხვდა. ამიტომ რაციონალიზმის იდეა ვოლცის თეორიაში შეიძლება ითქვას, რომ გარკვეულწილად თეორიის ფოკუს მიღმაც კი რჩება.
აი ეს არის ძირითადი თემები ბლოცის ნეორეალიზმში, რაც აქტუალურია და ჩვენ როდესაც უშუალოდ წიგნს გავეცნობთ საერთაშორისო პოლიტიკის თეორია, იქ კიდევ უკეთესად დავინახავთ ამ საკითხებს და ბუნებრივია სემინარზე კიდევ უფრო მეტად შევძლებთ ამ საკითხებზე საუბარს. რაც შეეხება ჩვენს მომდევნო საკითხს, დღევანდელ ისპებში ეს არის უკვე საერთაშორისო სისტემის განმარტება ბლოცში, ბლოცის ნეორეალიზმში.